martul profesional sergent a corpus ar gahachnia tidihnis arsebobis istoria tumtsa amkhnis ganmalobashi mat gadalakhes mravali barieri tavsi ganvitarebis gzaze kartvelma serjantema ქვეყნის სამსახურში თავისი სისხლი დაუფლის და ამტკიცეს თავისი მაღალი ავტორიტეტი. აღნიშნული ნავაჯერ იქნა წამოწეული წინა პლანზე ჩვენ პარტნიორებთან შეხვედრების დროს სხვადასხვა ფორუმზე. ჩვენი შეღებული ძალები ამაყობს ქართველი სერჟანტით. მე მინდა მიულოცო მათ დღესასწაული, უსურო მათ მხედრული წინსვლა და პროფესიული განვითარება.